მე ფრენჩი ფანტრი და რავი, მე მგონი აქ არის. ვაფშე დისკონექტი მექნა ინტერნეტი, გაწავიდა მოვიდა. მე ბე ვერსერკეს ავიღე ფრენჩი. ჩვენი დამატებული. აი ბარი არის, არის საფრანგეთში არის. კი. ბანერმენი კოტემა იყოს. რაღაც პონჩი ვიდეოსაც წერს და მოანჯობ. Dans tes yeux, je me vois dans la fin de ton regard. Ah, რა ქვია პრონდა? ოღონდ ასე. თქვა თუ გვიან შედის. გვიან შედიოდა. ჩემი აზრით გაგრძელებს. არა, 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 ბაზარი. აი, აქ ვაჭერ და კოტეს შეძებ. რასან ვალტი არ გინდა იმას გავხენოა. ბანერსო. გაგაგდო ვაფშე, ჩხუბობდი იქ. ხოლო ვერ მომასწარე შემოს. ანუ იმ მოიწო სადები ხარ ის, ხოდე. ვიტო თქვი ადმინი ხარ? სულ ოთხი ვარ. ხუთი უნდა იყოს. ჟაგი შეყოლა სიმგლები ჩვენ არ არის. ხუთი უნდა იყოს. ჩვენ კონტრა იმას არა აქვს წაწერილი ხუთი რა იყო. აა კარგი თამაში ხა. მე და მეო კიდე. არა უშაგები რა ვიქნებით. უზე. აა დავა. მე რაღაცა არის ქეთმა წავიდეს ეს. მოიყვანოთ რა TikTok-ის კომანდა რა მე მაგარი მოყამზე ვარ მაგიში. ბლეკჰუდს მიყვარს არა? ბლეკჰუდი ზამბატა. ბლეკჰუდი რამდენი ხალხი ხოთ ბიჭო? ყველაზე მეტნი არიან. ვიღაცები უკან მოყვებია. არა ბლეკჰუდი ზმა 6 კაცია არჩერები არიან სულ რას. ვიღაცები ბიჭო მოყვებია ზუსტად. ინფანტრი თუ ინფანტრი არა ეგ ბლეკჰუდი. აა არჩერები არიან. აუ გადამიარეს მა დამაფურთხა თავზე ცხენმა აი ო კავალერია უკან იმათი არა სიმე გავიღე დამანდა დავიდე თავზე მაგი დაწვე ამა საქმე აა შუბს აგდებს ახე ხო აგდებს შუბს მაგი თუ არავიღეს ძრია რა აქვს მოიცა გადავრეკავ მევაზეს და იქნებ შემოვიყვანო Па, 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 дай. Ито, бибидито. Саля. Саля мочи маш. Эй, тво. Э. Короче, она да, довери, короче, мотри. Чай цере просто. Скайге. Кер морчи, карсацэбул. А, да. Азаних. Ха, ха, мин. ეჭო მომწურო აა ვინ არის აპორებლები ხოს მე გადაუ როლები რო წავშალოთ რა იმიტომ რომ ძალიან ბევრი არ აქვს როლები არ წავშალოთ სხვა მაგ ეგენი გავყარო ვაფშე გავაკეთოს ზედანა ერთთან მოიწია თორე მარცხენანაც ისვიანი მეებს აქვს ისვიდეო ვაფშე კი ხო აღარ დაგვაკვირდება TikTok-ზე გამოხარო უშავა. აქ ცუდად გი ცუდად გიას უშავა. ერთო. მოდი ჩვენები შევლენ და მერე იმენა სო ყოველ მომდე მიწე. არ გასაგებია და იგი. არა არა. ეს ის აუ სამ მაგრა თამაშო აი კიდე რა მოდი აი რა გასაგებია ფემიანა ამ შენიქეო დაიწყე მოდი გასა უკე პოლიტი შანამ დამწერა აი აუ შენი მეორე აი ჩი ოჩი ოჩი რა რა ოჩი ხა და ის იმენ ჩაი ჩა მი დელინგი ერა დონო ხალი დაანცუდა დილა შე ამან ბეთოი ხალი იყო და ვეღარს გამოდიოდი შემოვიდეს
Kai mineram virtue gom cine mi discurzi am avut gata virtue gom cine. Cum si archer archer unde tu arai gri iar mine ca ira azi. Cum la gata sa vai. Bicho cote. Cartele bistic do kimen shemo na kai azi gonia. Ai silut cascat mel? Ai champagne cascat ce se vede de vida? Pare tine va ha ma. E randomi khani. A trend. Adramedi. Ai tiudot asigati tam. Au server va gashtam. Khoga kas. Round shtu va plan. Anu. Hai sabi. A ara. O part ga khrna khet? Au ser. Nam ne vas ma isavlin utreni. Gatse fi gavidni. Sasadi ki ar chautare, bicho, chamishna khome da mis mama mou. Ეგრე არ არის მოდი. იაა, ონიქსი არის ისე, მოდი არ. ეს ვარ. მაგრამ მარტო ტრენინგები არა. აა, ეს ეგ რაღაცა გაბლა არის მდონე. ვინ? აბლა მოიხო. ვიდიში. იმე. ალატე, ტიტოსან. თავით კი ვონა მიჭა. შუები აქ არ დააგდოთ ხოლმე ჯერ. აი მოკლა სამა. სამა და ბლასი გაბლა არა. სემი ოფის. პიბი ზე ხაფრაცია საზე არა. მინდა ხა. Save yourself. ხუთი კაცი თუნდა იყო? მაშინ შემოიყვანე სამი კაცი. სამაკი. ამოარჩიეს და აა უფუშო. მაგაში დავითა იქნება უფრო ა მარჯვიდან ამოფრშავენ ბიჭო ხოდა ჩვენს არ შეესწრო ჩვენი დროშა არ დავტოვები ფოტო ისქენი რა თქმა უნდა ვიდეო გადაიღე და მაგალებს გავაკეთებ ხა მომაფიქრე ჩვენი დროშა რეალურად
ქრისტიანები როდის დაუშვებენ მუსლიმებს? აი, აი ჭუბები გვინა პროსტა ეხა, აი ჭუბები. ანერთან ერთად არის უკვე, ამ რა აი ჭუბები, აი ეს გამოვიდა. აი დავა. სტარიას. აკანო განდები. არა, რა, მოდი, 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 ორი კაცი იყო და მოკლეს. აი, ვიდა ჩავედი მეშინოთა ჩემს სარკად აი. და ყოს და ყოთ. ბალიანი. აი. აქ შეიძლება აი, აი, ყოთეს მე. ბევიჭები კრიმოჩონა. შემოვიდე. დაჭილი ხარ. ოპა, გახდება. იმიტომ. დაჭი ჩაუვა და არ დაფუჭე, არ დაფუჭე. დაიცა რომლები ვარ? მოხაშია. მიდია, მიდია. აი, აი, მოთ, ათაი, ათაი, მოკი, ეს უკეთეს. აუ, უკან ინფანტრი, უკან ინფანტრი, მიმეხარო. უკან ინფანტრი ფიქოს აჩვენებს, მიმეხარო. ახა გესმი? ვიდი რავი. აი, დაფში, დაფში. არა, მოვა. ოთაი დანე. მირა, კიდევ არ ჩაიწერე? დავა სული ვარ ვერ. I'm going to go to the house. არა გურჯისა ეს როგორ ჩახოს სმა გარეთ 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 არ შეიძლება და კავალერია თუმს ვერ ავიღებ არ შეიძლება ვიცი ანუ მითი მოძნა აუ არჩერები არიან I'm not sure what I'm saying. You are done. Mela chaitsara. Oh, what?
ჰა? წარშე, წარშე, წარშე. შენიანები შეათვით 7. მარტო გაცვარე. ჩენი ბანერი არ ვარდება მოკლედ რა. ბიჭო ის ეს ქართული მუსიკა ახალია, აი ჩვენი დროშა დაფრიალებს, რაღაც ეგეთი ვიდეო, ეგეთი მუსიკა როა. აი ძალიან მოინტერესებს. არა, პროსტო ეგეთ დიქნახე. ორბელიანზე მოვიშვენე. აა, მეოთხე დასის არის ბიჭო, ახლა გამახსენე. მარცხნე ცოტა მირო. აა, რაი კოტე დავინახე. ლეინი ბიჭო, ლეინი. ვერ ხედავსო. ხედავ. ხედავ. ვიძლას ხებსაც რომ შეიძლება თემა არის ვიდიში არიან ანუ ვაკ ვიძდავ ტექსტს ეგრე ალფა გოსო ხუჩა. აი, ჩერები დაფუშე. აა, არ ამოფუჩა მარცხნიდან. როშა სტაკავი. ოტეს მიწა. აუ, კავალერია. აი. არჩერები მაღლა. არი მოსმით და მოერთიდი. არი მაღლა ის მერე. კავალერია, კავალერია. გოლი გონდა გოლი და თაკარის გონდა გოლი. აპ, მაღლა უნდა ვიდეთ, მაღლა. აუ, ფუშავენე. მეორე ფინალი. უკან არჩერები ისწრიან. აი, ინფანტრი მოდის უკან. აუ, ასრეთ. აუ, ვა გავიჭედები და ეგ მოკლა ვიჭერები. ახლდეთ. აქ დახლდეთ. ჩავარდება, ხა ბევრი ჩავარდება. ახო არ დაგვეხოლდა ჩვენ. გარამბული. 79 კაცი დაუჭაც. აა. ჩავარდება.
Alo. Aa, atam o konu. Arkadaşlar dersin sırasını yok. Aa, ultimate mi? Aa, sağ tekağı var burada. Bicho, momiş mi? Aa, tavidan layıkha çota. Mela, şem odi ha. Mela. Aa, okey. Aa. Madi, sa video. Sa video gadaqo. Bye bye TV. Me çünə çünə bəxtəda miro вообще kitari. Au, tavşı gəmar xay, səri çəmiyə. Like rotation tipo. Ara sodu. Ram ikinə naxət. Ne sadar? Ay, unda mok de Magdros razri agara. Ara şunu istanebdit mama. Ar moklat, ar moklat, unda şemovastro. Sajarim. Sajarim mos minda moebs de dual. Ar moklat. Ngadareve line dips, qolam teli gaiksa. Sapo pokis kai sinzivzi wadi gai. Ben bodu to bi potais ma vinali seli shvili. Kugesha shvili. Vizuat bandia. Shvili. Poi erta, erta poligunda gole da magares ken nagolia. Mashina tsakhaze la bedieli avoria, eshe marte gosovia, qolos kulepshi tsesqlia tsa stadionis minda mozegiji megrelia. Oh, Ezra. Ezra klanio to. Oh, ჩვენი დროშა და ფრიალები. ჩვენი დროშას აი, ამ მიუცი წვდით, აი, ამ დროშა. ამოდის მაქინ წვენ. ე, ბიჭო, აი ზამის ბოტონს, ხმაგის გამოგიცი არა. სადა ვეგ ვინი ყოფს რა იქნება რა? Мела мосар. Модул. Иди. Попал ли рар? Чатели мак. Скарто чатели тразе. Lion here. Lion here. Мос. Lion. Мара ара, вен мосар. Хермос. Это вам мапи шателя умагине. Вич, ойса. Эха... Кидер ламазат гам лагне. Тай дзан рагаса едитиш мисмо мапик там. Азли. Წერა როგორ შეხავით რა პლუს რა ორი ვარიანტი რო კონდეს რომელიმე კარგ შემოვარჩევოს მარცხნივ ორი აბა და ولا ანე თვეთ პოგუნი კიდეა თქვა ара ერთი ლეინი გავაკეთე ара ორი ლეინი ჯობია ара ერთი უკეთესია ფოტო შუბები არ გაქვს რა მოიღოთ ლეინი გავაკეთოთ ბიჭებო ლეინი შუბები ამოიღეთ ბიჭებო არ მაგ არ მაგ დადეკი ჩუბები აი ეს ჩუბები რა შუება არის მე მე ისაგე მოსათი ეგრე კლუბ ხაში არის კავი უკან თუ ეს ხაზიც რა ის ეს საერთო მასალაა ძმაო აკმა გამოსნო და ეს ვინ არის ვინ მოგეთქა ჩვენი დროშა დაფრიალებს ე ცოტანი როგორ ორი ხაზი ჯობია არა ერთი ჯობია მაგრამ
Ორი ბოლო აიმე. მარცხნ შემოგული, მარცხნ. აუ, ჩაუ ვარდი. აი, ხო, ხო, ტაქსია მას. დაロ ჩაუ. ხეშ. ორი ა კოპო ნახეს კოპოსალოგი და შეგა ჩა აუ არა რა კიმენ ტიმ კინ კელია ტიმ მე ორი შე ტრაინს და ჩაო ორი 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 მო თუ ხარ ხუდა ხუ ფლეშებს შედი არ შეიძლება ვერ ხარო მე ასე ძალიან დაპრესე ფეხები ფეხები შემოდია ხარ არა უნდა ვიწყოთ ამ ოთახს სხვა გზა არა ოი მოკალე აქედან გავიდეთ ჩემი ეს რა. არა, ჩაი ხოცებიან. ნა, ნა, ჩაი ხოცებიან, სტადი. და დაიღო ახლა. ასე თამაში. ამა და მაქაუჩა. აუ, ჩემი ამა. ამო პრე, ამო პრე, გაუ. არა, გამოდი. Хорошо. Хорошо, мы можем. Нахол тут сейчас надо будет. Сейчас надо будет. ჩაუვარდი არც არც ანუ არც ანუ რა პატარა იმე ზოგში შოპიობა ჩეული ძისკა რაძლიერი ლაკრები გყავს ე მოვიგე ცოტა ჩემპიონატს ვერ მარცხი ყველას შეიძლება მარცხი მოვიდე შეიძლება და აა ჩები ამოვიდე ცოტა არა მაგრამ ცოტა ვიდი ვინა ეს მოვიდე აუ უკრაინეს ეს რა ქვია ის ჩერტები ყველაფერი ეს ის ეს პლანეტა რო ხდები საფრანგეთს ხდები კაცო ახლა ამ თუ გავედი ჩოხურის ყოფიდან 10 10 10 არის
Se vas ni has dado muertos, si ven se va a expandir más bien. Magari más hindi. Hostia, se me dejan. Ari trebuie să armur, ce? Pentru ce, bă, am luat ca să ce ai mătim și am luat. Au, am italii mei în smoke la oameni. Au, ați stat zăbolile. Arcele, bă. Ne-ți bizde, bă. Acum la astea. Ești bizde, idiot. Nu-i smoke-ul ăsta. X-ca smoke-ul ăsta. E orice adgheba. Auai, dauai, bici, bă, mă-i ghepsesc, mi-n țară. Uiți roba mă-s. Ai aerul și uiți-o. Asta ghepsesc. Asta ghepsesc. Auai, ghepsesc, ghepsesc. Au, zangam țibuie. MJ-era. Ima ti ești ani găcerele, e hoti ca scurt va se faită la mine. Opa. Arare, arare da colsui are, acolo să ți iai are. Ai, cui hari ai? Ce ani e ne-a zis? Ori uverti, e ce ne-a zis gata cum are? Arce are mă, glasa ha. Arra! Da e mă le-a. E, ședi, va gata, ca să au să dai pe ala. Ah, trușa, da. Era ui viagă, da. Mi-e gacea de ilia. Ești ea se iară, mi-e să mă gacea de ilia. Ai mi! Ești aici pe ea! Egi, tu mă gândi la mă gândi ilia. Cale! Ai ne trușa, da, prea lepș. Hau că iară. Ui, bă, zi, gacea de ilia. No! Ui, gut, mă! Am bici o hrănci infantri, da-i trebuie, mă. A, nu țin. Jolii ar gai, gați. Mă, tu ne-ai văzut. Au, mă, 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 Aho, bicho, mě je archery. Ahoj, za nula riskna. Otec, dal. Lezan, mudi. Lezan, mě jaká vrstva. No, no. Ahoj, tam je. Jelat se už nemůže dát skvěle. A u čeho jsi chtěl jít? Jelat pohledu jsme byli. Ahoj, šedé tam jít. Guys, je tři tau jau, je tau svět rodí chovy, bude si. Tot așa și are tot, nu? Ce mi-a zis trafi, oar dacă ți-a vidat măghiță. E, scherme și măcar de buși. N-ai unde a dat gazul jos, ce voli nevții. Păi, ce-o să dată hoard, scoadă-n hoard, zau de buși. Ce mă uarot, ce-o în șelzile? Ama ese sin iar iar, nu-i să mă bine ești. Stai că-ți vede. Vezi, Surian? Acere. Dai, bro. Ok, first, au, ok, first, first, uniți, ea. Au, link, scaur, au. Opa, opa, ai uite. Are așa, cu ca nu ca mediu. În cadrul ca mediu. Ara, nu ca media. Ara, zambuni amodian. Teoria amodian, zambuni amodian. Teoria amodian, zambuni. Ha, ha, ha. Imi atien, kebezi amodian, telecom.
არის არის ისინი აქ დარჩნენ. არ ჩვენებიც არიან უკან. ამოხოცე ისიქით მაგრამ. გავარტყი. არც ის გავარტყი იმას. აა ხო ნახე ნახე უკნიდან ნახე ხა? უკნიდან დაადგენ. ოპა, სა ეე უნდა ეხა თამ. მიატაკ, მიატაკ. ოპა, ოპა, ჯავინებს ეს ვიზემო. აუ იმ გესას დაუფუშენ უკნიდან. არა, ამო. ამოხოცენ ისინი უკნიდან დაადგენ. აღარ არიან. აღარ არიან ეს სახეობა. ამოხოცენ. დებილები არიან ეს. აი, კანონები ჩავა. ელა. ელა გამი. Эй. Ну, мне так. Чем я номер? Ха. Ну, меня опыта. Вау, там. Ой, мне. Это не я, я сам. А, чем я мама уклад? Ой, дерьмо. Чем я вот там? Да. А получается. Окрас. Там, там у фарма. Танабар кубия. Да. Мокалисис. უკნიდან და დაფუშეს უკნიდან. აა უკნიდან დაფუშეს. აა. იმათ. აა. უკნიდან რომ მივიდნენ ჩვენიანები რა ქვია. დაიმორჩა. რა კაი ჩევიდა. ჩვენზე მეტად არ მოხდეს და მიზვალი. Дерьч без бабахузов, короче, я тебя за перебью. Ам раунд всё нормально. Это упорец так. Я тебе вообще базе тайник проворчал за один день. Тайник сам дома максимум на пиздаку. Ничего. А где нахера снять это? Рибаки краза. Фейгурти, фейгурти же лапаракол. Да. UFC, UFC схона мовит. Era qui era saketeb to ese kitkhiba da lashva kesem da uqe qola traini kitev da ostat chven aukhnat la hake agvanat gures qola traini kitev ვინ გავიდა ე ვიღაცა მეშვიდე კაცი გურჯი გავიდა ა გურჯი გავიდა გურჯი ლარამ ჯაშტა ლარამ ნან და ნა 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 ეს ყველაზე თქვილად დაუძინე ატო ატო იჩინე თქვილად აბა კოტე დაგვენახე არ გაკრაშა ამჯერად არა ვა წინ წინ კოდა ზანი. აჰა, ხედავ. ფოტო ხედავ. Onyx Media-ნი, Onyx Messi დავით, Onyx Mail-ზე, Onyx Poco. აი ვიდეო. აი. მე დავწერო. ვა. არ ვა. აა, ეჭდა. დავა. მოდი რა ვაფშე გარედან მივიდეთ რა. ოპას პიარი ბრატ, პერსაულო. ჩვენ. ჩვენ მივიდეთ, ჩვენ იქნებით. დავერთობი, ჩუბები ხო მო. ვენ ახაც ეს ერთ თორემ ნახავ რამდენი კილები გაქვთ. ნახო, შევეხე თურა.
აბა ვნახოთ, აბა. აბა ვნახოთ, აბა. ეს რა შევრო ვიცი. ნუ. მაღლა, მაღლა. მაღლა მივდივარ? ხი. მ 11-ით და შემდეგში არ იქნები. მოდი აქედან, აქედან, ამიტომ წამო, შემოვარ, შემოვარ. გადახვედით. სად მელაზე, მელაზე ვერ დავინახე, აგა. აი. ო, მოკლათ ჩემ. აუ, წამ, წამ. ოო. ოპა. აუ, წა, წა, წა. აი, წა, წა, დარგველი, დარგველი. ოპა, აი ჩვენები, ჩვენები ხუთი კაცი მოვიდა ძმა, ესენი შეხელები არიან. ოო, ოო. აი კაცი. დავხურით ამ ზანგებს. აი კაცი ძმა, დავხურით. წავედით, წავედით, წავედით. მოდი. აი ხალხაში მოგოციონ ახლა. მოგაქციონ აგი და. ხალხაში მე მოგწევ. აი, ჩავიდეთ ჯორი. დავაი, კარები უნდა დავიცვათ აზრიანა. აუ, მაგი გან. აუ, და ქვევი. აკარახო. ო, აკარი. აი, გერაგე, უთინება მიმოადგე. ტენი ჩამოხსენი, ბრატ. ხენი მომი. ტენი დროშა დაფრიალე. არის ნების, არის ძია. ხო, რატო კიდე ეკეი ამიტომ სკილი შედავდი ვარასაც ნიმა სოკეთ. ნიტი აი. რაგნო, დაზან რა. ესე იო, 50-დან. ხაცა მოკოდი ისე. მე მაგრა გამოსწორდა ეს მიკრომა, თან დაბეჭდი. აი, აგისორდა. ხუთ წამში ამოფხოთ. მე გუშმა თავმა ჩამიერა და 27-მა არ ჩერვის, ერო. სადა ოლა? ანუ ვისაც აა ჩვენიანები ნახე სად არიან ისინი? აქ რა უნდათ? შემოიარეს ეს აა მიზე მე არჩერებს მისდე ვერ ფიჭრადენი არჩერი გარბის შეხი. ოპა არა დაიხა თარჩერი. არა ჩვენები მაგრა არის. მიგებს აქ. არჩერები აღარ ყავს. თან ყავს ისე. ხანსა ყავს. ჩემნაირი მეერე, ვატრებე. ტრაინი კითხავ, საქაურელებია, ჩვენ რო ვიცოდოთ რა. რა, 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 რო ითუზან რავე. აგინებდა. მოგდებ ტიპს. ასეც, აუ, თევზაობს კაც. ხელით კივა და ეგრე თევზაობს. ყარე, სკილ მიშევანის უკვე ტიპში კაცი რა ძალიან ხავს. ვიდეო ფარლაროდით. რაზან ასე ერთი კილი აქვს ფუ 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 მაგრამ ასე ფოსი გეგდები ის იმიტომ რომ ალბათ იმე ტიმჰიტები გავაკეთეთ ამ კოკო და კოტა იმენა არინდობენ არავის არინდობენ კაიგე კალაზან of course I'm very gentle with Kotalia's opinions no worries let's do everything that he says I've got to listen because you got banned Kotalia
გავასწრო კოტეს, გავასწრო კოტეს, გავასწრო. სნაიპერი როგორ შე? სათხათავა. დავით. მე არ მაქხმალ. დავით, დავით, პირველები ჩვენ გავიქცეთ. არა, ხო, მაგას ხო. გავასწრო. კანდა უხტუნა ვარ ცოტანელი ვიყო. აი, არის. ეი, არის, ხა და მაგის თქო. აჰა. ვაი. ჰე, გონა რა აქეთ მარტო ჩვენ წამოვიდეთ. ჰორიზონტალური ხაზი გავაკეთოთ ხალხო. პირველები გვეგონა. ვერტიკალური ხაზი რა და. ანა. ეს კრეტოა. კრეტოები. კრეტოები. და მაშინა ჰო ნაშინა. ფენა მარცხნივ, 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 მარცხნივ. ე, სად მარცხნივ? ზემოთ თაზ თაზე რა ვარ. აა, 1 2 2 არჩერია, ნახე. შევიდეთ, შევიდეთ, შევიდეთ ჩობია. აა, 1 2 არჩერი, ძმა, მთელი, ვაი, მერტენიები. ეტა. იქაი, იქაი. ვაი, მიყვებს რა, ყველა იქა. აუ, კან ძამბონი ყვანან. აი, ძალი სამი, ვაიმე. არიან, რა. ნიმიში, ნიმიში. პირველი ვარ. ე, უშო, ხო. საქართველოს. გამოდიან ისინი უკან. არა, ბუდეში ვერ გამოდიან. ოთა შეხამან, გადაუჭირავ. უკინას ხშავ. არა არა კარგი ანუ გამყალო სტები საწავლინენ ახლავე აქ ეხა უკან კი აკარებს შუა და აქეთ რო გავიდეთ ხო აქეთ რო გავიდეთ საწავლო უკან კავი უკან კავი და ჩუნდი რა კრაზემ რა ხა ალყაში მოვაქცია ალყაში არა ვარ ალყა ალყა ყველანი ახალია ვა ვა იე პრობლემა. так шес, так шес. კიდან так шес. вау, ау, იმენა ყველა მაგარი ძაული მისტი. კიდან так. მე ტეკე, მე ტეკე. ანა ბრები დაბრუნა მინე. მე ვერდა მეწვის ვიჭებოთ ყველა მომწეს ამ ვერ არჩე რა თქმა უნდა ჩემი კავი მომკლავს როცა ცალკე ვიდექი თან სპიერით არა მეისი გამარცა მეისი შეცა ეს და უშენ და უშენ სტარტს კაფე კაფე გოგო გოგო აქ ის გოგო აი გოგო სამი და იყოს აგრესიულად თორ დააგეთება. ჯოისა მასში სიამბლეს ისე მაგა ატყავს და ეკრას ომებში გორმე განჯაულებს რო ვარ თოდა ეს იყო ეს არის ყოს ახალი ისე წინაზე უფრო კაი არა ისე არისო ვიმოწია
ფიუბეთლი იყო მე რეგ პროსტა პატარა სასახლე იყო და ყოველას შესასვლელი ქონდა ყოველ მხრიდან და ეი უნდა დაგიწა ეგ წინის წინა არის მეც ეგრე ხდება. კიდე არის 1 რაუნდი. აა, ყავალი. ვერ შეგებ ფოტოები. ავალერია ავიღო ყველანი. მე ფეი. ავალერიას ვიღებ ყველანი. მე ნეც კინგი აიღეთ რაღაც. მე ფეხა კრაზან. და ყველა ჩვენ ქართველები მშობლებს მეფეები რომაც. აი, მე ყველა გავია ვაშე. დავა, ამას ათხარ. ათხარ, დავა. кайფი უკვე. ოკო დაგინახე, კოტე დაგინახე. რომელ ბანერს უნდა გაყვინ, დინი ბანერი. აა, ჰოსტის ბანერს უნდა გაყვინ. აუ და რა სტრაფად გამოსულა ენი მომეცით აუ საქმე მომახდია მოა ენი მინდა სარმიასა იდი და მემიდი ენი ოფა არა ხა ხანდაში დაჭრილი შენი ეს ხალი ვაგერნო აა ვაგერნო ჩემი ხენი მოგალ თან დებილობა იყო ისე გამოფუშეს ვერ დავინახე სულში უნდა ინახ მა მერტო კოტი ერთად ბუდუ გოლს გაიტანს ხეს გოლს გაიტანს ბუდუ სამსაც დაიტანს ვაზარა ტალიშვილი განს გაიტანს ტალიშვილი მოიგებს მომალისთან სამი იპონი 4 ციხნება აი იპონი ბიჭო და სამი ძღა ბაჭი გული შეხედები იმიტომ რომ ბევრი ვოიში არის თემს ვალე პარასკოსაც ეს კემიში ყოქ აი იმ ლანდიასთან მატჩი რომელსაც მოადრე ვერ ეჩამაშა. ლანდიას არა უნდა. სამერ კიდე 10 10 ყოქ კვირას და არა მგონი 10 კაც შევიკრა და ალბათ დაწესებულა თამაში. ყველა თალკი რა გინდა. 10 დაიწყება თურმე. ყველა პოტ. პოტოი. აუ ბაზაში დარბის სადღაც ეს რა შე ბაზი ეთესლში არის იგნი ჩესო აუ მე ეს ბეზე ბესი იღებს რა კაცია მე ის ეს იღებს ეს ბრატ ენი გურგვინი ერი
არა მე მეორეს მეორეს უყურებ. ეს მე მეორე იპოვე ქესელში რომ იმალებ. იმაში შედ. მეორე იპოვე მეორე. ეხა ჩხუბავს იმაში კიბეებზე რაღაც ქესელში. არა ვა გადარჩა ბიჭო. აი ქეციას კომენტს მე. აუ ეს მოკლა. მათი კიდე გადარჩა რამდენი ტიმი ქილი გააკეთეს და დაიჯდა წესზე. აუ ვაი მე HP შეხედე რა ჯანზე HP. არა